გამარჯობა, ეს არის Wow Taos პოდკასტი, ყველაზე ენერგი. იწერება. იწერება. მოდი, გამარჯობა, ამჯერად Tato აღარ შემოწყვეტინებს. ეს არის Wow Taos პოდკასტი. ყველაზე ვიდეოს გარეშე პოდკასტი, ყველაზე ნახევრად ვიდეოიანი პოდკასტი. ამჯერად უკვე უვიდეო პოდკასტი, რადგან ვიდეო კამერა გაგვიფურცა და მომავალში შევაკეთებ იმედია. კი, თან ვიდეო ცოტა კრინჯი არის. არა, ეს თან ბეისტ. Tato ხმუშობს ხელფასი იქნება და შევიკეთებს. Repair cost გადაიხდის, რაც კანონში მივა. და სად მივა? Canon. Canon-ში. მაგის მაღაზია გვაქვს? ეს გვაქვს ოფიციალური repair, ოფიციალური არა, ანუ third party რა. მაგრამ ავტორიზებული. ავტორიზებული კანონის მიერ, ანუ. ხო. ოი და ალტა არის. როგორც რისელერები არის. ალტა არის, რომელიღაცა ერთ-ერთი ფილიალი არის ალტას. ნუ ეს რომელიც კამერებს ყიდის, მაგრამ პრინტერებსაც ყიდის ზოგი და სხვა ნიუტებს რა. სათო ის გვაქვს, რა ქვია, ეხლა კი არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ კოდაკის მაღაზია რო გვაქვს. კე, ოფიციალურად ნაღდი კოდაკი, მაგრამ შეიძლება არ არის ნაღდი. ეგ იყო ერთადერთი ადგილი მთლიან ვაკეში, ჩემ ბავშვობაში, სადაც ვიღებდი ხოლმე კიდე იმებს, რა ქვია, ფოტოებს, პირადობის და რაღაცეებს. ხო. ანუ მე ვიცი რა, რომელზეც შეიძლება წინდა მარცხნივ, ხო? ხო, მანდ არც ვისთან ერთად მივიდა ფირების გასამჟავნებლად. და თან ძვირიღეს მანდ ფირების გასამჟავნებლად. არა, შენ სხვაზე ამბობ. ხო, ეგ სხვა არის, ის სხვა არის. აი და ეგ ნა, კაი, კაი დავი. ცოპიტანფს მე. პირით რო ჩავწეროთ, ის ექშენი, ცი ზოგი რეჟისორი რო რაღაც ექსკლუზივად პირზე იღებს ფილმებს და რაღაცა. რო უკეთესია უთ რაღაცა. მაგრამ შეიძლება უკეთესია რომ მარ ეფექტს ტოვებს თავისას რა, ეგ არის ალბათ თავარი არგუმენტი. ხო, რაღაცნაირი გრეინი ვიდეოებს. ხო, მართლა, ანუ მე ფილტრიც ხო არის რა, ეგეთი იყოს რა, მაგრამ ნუ ფილტრით ვერ აღწევ ხო. მაგრამ უფრო რაღაცნაირი ფერები არის ხოლმე თითქოს რა. კი, და თქოს აი ოდნავ რაღაცაი წერტილები და რაღაცა მართლა შეება რა, ანუ სხვა შორის ის გააკეთეს, როგორ ჯოკერი არის გადაღებული დიჯიტალი. ხო, ჩოლებროთ, მაგრამ გაფირებულია რა. გაფირებული. ხო, ანუ ბიჭო, მე ძალიან მომწონს ეგ ეფექტი რა, ანუ აი დაჟე მუსიკის კლიპებს რო აქვს რა, აი ძალიან სასიამოვნო არის რა. ისე ეგ აი ძალიან ცნობილი რა, აი ვიდეო შევ ძალიან ბორინგი იყოს ისე რა. მაგრამ აი ამ აი ადებს ამ ეფექტს. და ძალიან სასიამოვნო ხდება აი თვალები უბრალოდ აი თვალები. თვალები იღებენ ამას და აი რავი. არა, ის არის დაჟე, თან ძალიან ბევრი არის დამოკიდებული თვითონ ფირზე, რომელსაც ხმარობთ, რომ მე რო ვიღებდი ერთ პერიოდში ფირიანი აპარატით ფოტოებს რა. არ ვარგოდა. ხო და ანუ სხვადასხვა სელექცია იყო იმეების, რა ქვია, ფირების. ეს ფირები რადგან ფიზიკური იმენა ხელშესახები რაღაც არის. ყველა ფირს თავისი ინდივიდუალური თვისებები აქვს, მაგრამ ფერებზე არის რა, ერთი ფირი იყო რაღაცა ყველაზე იაფი, რომელიც ღირდა აქ ჩვენთან მაღაზიაში. ძალიან წითელ ფერს შვებოდა. იმენა წითელს რა. და ძალიან ერთი ფერი რო არის ხოლმე გამოკვეთილი რაღაცა, ეგ ძალიან ასწორებს. აი, ვაფშე ვიაპარავთ იმას ტელევიზორებზე. ანუ შეიძლება. არა, ანუ იმის თვამინდოდა რა. აა, ხო, შენი ტელევიზორი. ბიჭო, ეკრანებზე, ანუ ეხო ვლაპარაკობ ფერებს და რაღაცებზე, ანუ ძალიან ბევრს, ნუ მაგით ყველას აქვს ტელეფონი დღევანდელ დღესაც, ტელეფონებს ძალიან კარგი ეკრანები აქვს რა, ანუ IPS ეკრანები აქვს, სადაც ანუ ფერები ძალიან კარგად ჩანს რა. მაგრამ აი ტელევიზორები რაც არის, რაც ანუ არ ვიცი, ჩემ ძულს ახშია თქონა იმაში, ან სადაც არ მოწახვიდი, ანუ ყველამ ძალიან ცუდი ფერები არის ხოლმე რა, თუ აი ახალი, ძალიან ახალი ტელევიზორი არ ქნაყიდი რა. მაგრამ მაინც აი ფერების ის არის ხოლმე ძალიან ცუდად რა, ანუ აი ჩემ უბრალოდ ეკრანი რომ აქვს კომპიუტერის რა, ანუ კარგად რო არის, მე ძალიან რთული არის ცუდი ფერების ნახვა რა. და მომენტანო მაგ მხრივ ღირს კინოში წასვლა კინოს ყურებისთვის, ვიდრე სახში რო იჯდება რო ყურო რა. მაგრამ სახში მოვაწყო home theater on the condition, ანუ ისეთი, ანუ ტელევიზორი თუ გაქვს კარგი სახში, ფაქტიურად კინოთეატრი არის რა, ანუ ინდივიდუალიზირებული. მე რა ყველა შენთან მოდის რა. ანუ ერთი პრობლემა ისაა, რომ ეხლა ანუ ჩვენ მშობლები დროს იყო და ჩვენ ბავშვობაში რო ორი, ხო, 4-5-დან გადავედით ამ პლაზმურ ბრჭყალებში გადასვლა რა. და მარტო მაგას უყურებენ რეალურად. ხო, ანუ პლაზმური LCD არის, AMOLED არის, ის არის, IPS ეკრანი არის, ანუ არავინ არც იცის, ანუ რო ყიდლობენ, ანუ რო შედიან მაღაზიაში, ანუ არც იციან ეგ განსხვავება რა არის და რა ის, ანუ ვიღაცა ვინც ყიდის, ეუბნება რომ ეს კარგია, ეს უკეთესია, ეს ძახის და ანუ ამ სხვა ეუბნება რა გამყიდველი. და თვითონ ვინც შედის საყელად უყურებს ფასს რა, და ანუ ამას ვერ ვიყიდი, ყოველ ზვირიანი ეს არის, ამას ვიყიდი და ანუ მარტო ფასზე არ არის, ანუ ძალიან ბევრი რაღაც შედის რა, ანუ ეკრანებს ხარ. შეიძლება უფრო იაფიანი იყიდო და რეალურად უკეთესი იყოს, იმიტომ რომ ის შეიძლება შაშანდელი გამოშვების იყოს მოდელი და ზვირიღერს, იმიტომ რომ ისეთ ტექნოლოგიას ხმარობენ, რომელიც
ну зүрхээс маань арам жобэсэ цараагацების გამოღერს ზური და ხან შეიძლება ისეთი ფუნქცია ქონდეს რომელსაც ანუ არასდროს არ გამოიყენებ რა ანუ აი რამდენი ადამიანი შედის მენიუში ტელევიზორში და მაქინა არ ბიჭო მე შევდივარ აი ეს ეკრანიც რო ვიყიდე კომენტარებს ან შევედი პირველი იყო რომ ყველა მენიუს ყველა ოფშენი უნახე რა ქონდა რა და ანუ რა რას შვებოდა და შეცვლა რა რას შვებოდა დაგუგლე რაღაცები დაჟე აი ანუ ეგ ზამნიშოვანი მომენტია რა და არავინ არ შვებო ვაფშე რა ტელევიზორი რაჟნ დააყენო არა ის ანუ არა ხოდა რავი რა მე ის კიდე იმაზე მაინტერესებს პარა ფილმებს ლაპარაკობთ რა ანუ თვითონ ფილმებს რო იღებენ მაგ კინემატოგრაფებს უწევთ რაღაცა ოპტიმიზეიშენის გაკეთება როგორც მაგალითად აი მუსიკას როგორ არის ხო აი მე მაგალითად რაღაც მუსიკას რო ისმენ და საუნდკარტაში რო უსმენ კაი ნაუშნიკში და დინამიკში რა ხო რაღაცები კარგად მესმის მაგრამ მე ტელეფონზე რო ჩავიწერ და იგივეს მოუსმენ iPhone-ის ნაუშნიკებში ხო ბერბანზა კითხვა რა არის? ანუ კითხვა ის არის, ხშირად მუსიკას რო აკეთებენ, უწევთ ისეთი პროდაქშენი მუსიკის, რომ ყველა დევაისზე კარგად ისმოდეს რა. ხო. ანუ შეიძლება კარგ დინამიკზე ისე კარგად არ ისმოდეს, როგორც სხვანაირად რო დაემიქსოთ, ხო ხტები? მაგრამ ეხლა ნაუშნიკზეც კარგად ისმის რა და ფილმებზე იგივე შვებიან ხოლმე ვიდეოს მხრივ. ვიდეოს მხრივ არ ვიდეოს აედიტებენ რომ აი ბანს ტელევიზორზეც რო კარგად მოხდეს ხო აი general pop მუსიკას ისე მიქსან რომ general population რა device-საც ხმარობს რა ანუ MP3-ზე რო იყოს კარგად რო კარგად იყოს კომპრესირებული MP3 ფორმატში და მაგრამ მე შეიძლება მეგონი მას ძალიან დიდად არაკეთებენ ანუ მეგონი ბევრი არტისტი პროსტა იწეს ჩვეულებრივად როგორც იწერს და მერე ანუ როგორც გამო ისეთი გამო MP3-ზე რა ანუ გათვლა ხდება რომ აი არ იქნება კომპრესირება ჩვენ. და ანუ აი ცუდი ნაუშნებით უსმენენ რომ ნახონ მართლაც ჩვენ. კი, მართლა მაგას ჩვენ და აი გარეს არ ვიცოდი. ყოველთვის ფიქრობდი რომ კარგი აზრი არის, მაგრამ ალბათ არაკეთებს თქო არა. კი, ყველა აკეთებს. ყველა ახალი ისინი და ის რაღაცებს ჩვენ რომ მე რემასტერინგებს სულ ჩვენ ხოლმე ხშირად რომ აი ეგ გაითვალისწინონ რა. რომ იმიტომ რომ აი ხშირად არის ხოლმე რაღაცა განსაკუთრებით ბასების პრობლემა აქვს ხოლმე რა, ამ ჩაულებრივ ნაუშნიკებს რო ბასები კარგად არის მის. ძალიან ბევრი რაღაც, ძალიან ბევრი პრობლემა აქვს ხოლმე. ხო. Ну, да, ისე არის, რომ უსმენ სიმღერას, მე იმის დარემასტერებულ ვერსიას მოუსმენ და ბასი გესმის უცებ რა, მანამდე არ გესმოდა საერთოდ რა, ხო ხო. იმათაც დაიწყეს, რა ქვია, იქ ნახე. ექშენში არ მინახავს, მაგრამ იქ მიხოსთან ვეყავი და აი ეს Bedford Falls-ის რაღაც ახალ სიმღერას მიქსავდნენ და ეს ჯიქია რაღაცას იზამდა კომპიუტერში, მე მობილურში იწერდა და Apple-ის ნაუშნიკში უსმენდა რა. ხო. ხო და სწორი მიდგომა რეალურად. კი, იმიტომ რომ უმეტესობა მაინც ისე მოუსმენს, ანუ რა საუნდკარტით და Sennheiser-ის რაც $600-იანი იმით. არ შევიდიან. ჯოჟე იქ ძალიან წვალება არის რა. ანუ მე ხო ვიყიდე რომ რაღაცა Sennheiser-ის აი ესე დიდი ნაუშნიკი რაც აი ძალიან ძლიერი და რაღაც ის რა. ანუ რეალურად რა რაღაცა ეტაპს რო ცდები ნაუშნ ყურსასმენების რა. აა ძალიან ბევრი ძალა ჭირდება. არა, ძალიან ბევრი ძალა ჭირდება, რომ თვითონ ხმა გაიგო რა. ანუ ისე არ არის რომ პროსტა შეერთო ტელეფონში და მოუსმინო. ანუ მე ვიყიდე ეგ რა Sennheiser-ის სა ყურსასმენები ძალიან დიდი იყო ჯერ ანუ კაბელი ძალიან გრძელი ქონდა რაღაც რა და ტელეფონში ვაერთებდი ბოლხმაზე უნდა მეწია ოდნავ რომ გამეგო რა იმიტომ რომ იმდენი open gain ჭირდება ძალიან მაღლა რა იმიტომ რომ ჩვეული ნაუშნიკები ანუ რომელიც გათვლილი ტელეფონზე რო უსმენ მაგათ რაც ნუ რაც დეციბელების ისა რა ანუ მოკლედ რა ძალიან თვლდება რა და ეგ ნაუშნიკები იმენა მიქსინგ ნაუშნიკები იყო ანუ სტუდიო რა სახში ასე მაგრამ ეხლა რაც მაგ იდეაში ესეც რაღაც აი საჯდომია რო შეიძლება აწერიათ ხოლმე რა ყურსასმენებს რო ანუ ოფისის არის სახში საჯდომია არის სპორტისტვის არის ანუ რა ფუნქციას ასრულებს რა მაგრამ ხო ანუ ეს ყოველთვის შეიძლება ანუ მე რაც მაგ ყოველთვის შეიძლება გამოიყენო ესენი ძალიან მომწონს რა ანუ Sennheiser-ის რა ქვია მას არ ვიცი HD $98 მარკესის რეკომენდებული არ იყო თავის დროზე. შეიძლება ეს არის საუკეთესო ნაუ აი ესეთი კარგი ყურსასმენი აი პროსტა მართლა არ სამინახავს რა ანუ იმიტომ რომ ძალიან კარგად ბლოკავს ხმას. მამით ახლა ნუ ახალი სენსა მარკესის ახალ ვიდეოს უყურე Sony-ის M4-ის. ბოლომდე არ დამცალდა. ჩართო. ხო ნუ რა თქმა უნდა ხა ეგ უფრო უკეთესია მაგრამ ეგ $50 ღირს და ნუ აი ეგეთი noise cancellation როგორ აქვს რომ მექანიკური კლავიატურის ხმა არ მესმის რა ამბობ და ლაპარაკი ყველაზე იმპრესივ არის იმიტომ რომ ლაპარაკი ძართულია რომ დაბლოკო უცნაურ სიხშირეზეა ლაპარაკი ძალიან ანუ ყველა იმას მიძეს გადის იმას მაღალზე არ ვიცი ნუ არ ვიცი მაგრამ ეგ უკვე ძალიან ზვირიანი არის რა ანუ $200 იქით ჩემზე ძალიან ზვირდება რა ეს ღირდა მეგონი 150-მდე თუ 150 მამდე ხა მეგონი გაზვირებულია კორონას დროს სულ გაზვირდა ტექნოლოგიებზე ფასი რა მარა
ხო შენ ვიზაი თუ მუსიკა შენდეს მნიშვნელოვანი ანუ აი $200-მდე 200 მილი უნდა კონდეს ყველა მე მართლა უნდა კონდეს იმიტომ რომ ძალიან დიდი სხვა ანუ აი არ გესმის ისე ანუ აი გაკლდება ძალიან ბევრი რაღაც გაკლდება რა კი და რო გაქვს მე ძართული ალბათ რომ უკანო დაბრუნდა შეუძლებელია რა კიდე ძალიან ბევრი ის არის რომ აი ბევრი ხო YouTube-ზე უსმენს ხო YouTube-ზე ძალიან კომპრესირებულია და კომპრესირებულის გარდა კიდე ისე რომ copyright claim-ი რო არ გააკეთოს ზოგ მარტისტმა რა თუ ახალი გამოსულია რას აკეთებ ხოლმე რომ სიმღერის pitch-ს უცვლიან ოდნავ. ანუ უფრო double pitch-ზე არის რა და თავის სიმღერაზე? თავის არა, ვიღაცა როდებს, ვიღაცა სიმღერას. აი მაგალითად მე რო დავდო არა ოფიციალურად რაღაც Radiohead-ის ახალი სიმღერა ან რამე რა. რო ვერი პოვოს ალგორითმა თუ რაღაცა რას ჩვენებიან ხოლმე არის რომ ანუ უფრო გაუჭirdეს pitch-ს უწევენ რა. ანუ ეგრას ნიშნავს, რომ მუსიკა თუ არის რაღაცა გასაღებში, ხო, რაღაცა მი მინორში მაგალითად, ცოტა ქვემოთ ჩამოდის რა. და ეგ ძალიან უცნაო, იმიტომ რომ აი კომპიუტერზე ორ YouTube-ში უსმენთ ხოლმე რა და რაღაცა მუსიკას უსმენდი ეგრე მობილურში ძალიან მომეწონა, მე YouTube-ზე ჩავრთე და აი ვერ ხვდებოდი რატო აღარ მომწონდა რა, იმენა ინი თავხსნელი იყო და მე ვეცადე ავყოლოდი რა გიტარით რომ აკორდი ვნახე და მეთქე არა არ ჩდება. მაგან დამარტყა რა, ხო შვებიან მაგას რომ უწევენ ფიჩს და რაღაც და აი საოცრად მაღიზიანებდა თან ეგ ისეთი რაღაც არის, რომ ვერც ხვდები რატო რა. ხო ხვდები, მაგრამ აი ავტომატურად აისახება. იგივე არის კაი ნაუშნიკზე ჩემი აზრით რა. აი შენ სამაჩუქებ და ნაუშნიკს რაც ახლა მაქვს. ავტომატობა. სამომცემდი დეჩემის ისე მე ნაუშნიკს რო ძახი ხა შენს გადაგედო. ხო შენც ეძახი ხომ? ნაუშნიკს ეძახიან ხო? ჩვეულებრივად მარტო მე არ გამომიგონა. ხო, ყურს ასმენს კაი ესე. ყურს ასმენს მანდე დედაჩემის iPhone-ის ყურს ასმენს ხმარობდი რა. ძველს ალბათ. ძველს არა, ის რა არის? ახლები, ხო, ჩვენ, ანუ მეორე თაობა რა, ის პირველი არა, რაღაცა ის კატასტროფა რო არის. დამტენი სპორტით რო ერთდება. ხო, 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 დამტენი სპორტით. მაგაში lightning sportით რო ერთდება. იმენა არ იყო თან, არ მესმის მაგ ყურსას მენებს, რატო არ უკეთებენ იმას, რა ის რბილი ის რო აქვს, რა ჩაგიჭდეს ყურში. მე არ მეტეო ყურში ის. მაგრამ ის არის რო, ნუ ხო გააკეთეს მაგის ყოველფრის addressing-ი AirPods pro 2 რო გამოუშვეს თუ რაღაც რა, ოღონდ ეგ $200. მაგასე $200-ს მე მგონი, ანუ არ ღირს ეგრე ძვირი. ეგრე ძვირი ეგეთი ტიპის ნაუშნიკისთვის რა. ა თუ pro არი 200 და 250 არის, ეს რა რაღაც ეგეთი რა. 200-ს ამასაც არ მესმონდა რა, რატო უნდა იყოს updated თვისება იმის, რომ ყურსასმენი ყურში ჩაგეტიოს. ანუ просто პლასმასი უნდა მოყვებოდეს, რომელიც ანუ შეიძლება მოაძრო და გავუკეთო რა, ანუ არავცები რომ ხოცან ცნაურად გასწორებს. ჯერ ვაფშე ეფლი ყოველთვის თავისებურად აკეთებს. მე მგონი ყველა სხვა აქვს ისეთი ნაუშნიკი, რომელიც ყურში კეთდება და ამათონად განსხვავებული ნაუშნიკი და ცუდი ან ის რო იყო რა ქვია, ცოტა ხნის წინ აი კაკას მარკეს ბრაუნის რაღაც ვიდეოებს უყურებდი რენდომად და ის შეხვდა. ის Mac Pro რო გამოუშვეს თუ რაღაც. ხო. ის რო არის თავისი ბორბლები რო უნდა იყიდო და ეგ რაღაცა $100-ებში. კი, მაგრამ ხმაზე ხო წაიღე რაც თქვა, რომ ანუ მაგ ეგეთ რაღაცებს აკეთებენ იმისთვის, რომ მარკეტინგი მოხდეს, ანუ ყოველთვის რაღაცას რო უშვებენ, ყოველთვის უშვებენ. ბიჭო, მაგრამ ძალიან ჭკვიანურია, ყოველფერი გათვლილი აქვს რა, ანუ მთელი, ანუ ის რომ ანუ ჟურნალისტები რაზე დაწერენ და როგორ დაწერენ, რაც ყოველფერი გათვლილი აქვს რა, რომ ანუ თონს აი ყველა ლაპარაკობდა იმაზეც, ხო, Mac Pro სტენდი რო იყო თუ რაღაც რა. სტენდი ეკრანის რო $1000 ღირდა რა. ხო. ანუ მარტო იმის გამო რომ ეგ სტენდი $1000 ღირდა, მაგრამ ყველა ჟურნალს ხომ დაწერენ მაგ ეკრანზე და თან წერენ რომ ანუ ძალიან მაგარი ეკრანია, ძალიან მაგარი, მაგრამ სამწუხაროდ სტენდი ესე ძვირი ღირს და რა ცუდი არის და ანუ მე ხალხი იგებს ამ იმ ეკრანის შესახებ და ყიდულობს რა, ანუ მარკეტინგი ეგრე არის. იგივე რომ Mac Pro-ზე ანუ ვიღაცამ გაიგო რომ ბობლები $300 ღირს, მაგრამ სტატიაში წერია რომ ძალიან მაგარია, ძალიან სწრაფია რას შემდეგ და ყიდულობს. Mac მარკეტინგის გამო ყველაზე ცუდი მაგ გვერდითი ეფექტი რაც არის, რომ ეგეთი მარკეტინგის გამო მაგალითად იძირება ხოლმე სხვა კომპანიები, რომლებიც შეიძლება უკეთეს პროგრამას, ხო, ხო, უკეთეს პროდუქტს ქმნიან ვაფშე, ან იგივენაირს როგორც მინიმუმ, უბრალოდ ბერადი ეფექტს, მაგრამ ნუ ხო, რადგან ეფლეს მარკეტინგს უკეთებს, აი ბიჭო, ძალიან დიდი ზუმი, აი ფულ პაკეჯი არა, ყველაზე მეტად მე გული დამწყდა იმაზე, რა ქვია, ზუმზე რა. ზუმ აიპოდი რო გამოუშვა ეფლმა, მაგას გამოვიდა თან ისიც ზუმ Microsoft-ის რა არის MP3 player-ი არის ხოლმე iPod-ის ფონში. ეგ იყო Microsoft-ის ამოთ და რავი, კარგი იყო რა, მაგრამ მომენტალურად დაიცინა და ჩაიძინა, იმიტომ რომ არავინ არ ყიდულობდა. იმიტომ რომ iPod-ი იყო რა. არა და ბეროდ ფუნქციური არის, იმიტომ რომ iPod-ზე რო
რაღაცა ჩაწერო iTunes-ი გჭირდება. iTunes-ი კიდე ძალიან ბანძი პროგრამაა ჩემი აზრით, რა პირდაპირ ვერ გადააქვს და იმ Zoom-ზე იყო როგორც დისკზე გადააკრა, просто გადააყრე ფაილს. დისკად კი ჩდება იმაში, კომპიუტერში და ის რა, მაგრამ იმენა არ გაიყიდა რა. იმიტომ რომ iPod-ზე წავალ. ანუ ვიზუალურად ძალიან ლამაზი ხო ის აი ეგარ ვიცი ალბათ ეგ ახალზე საუბრ iPod კლასიკზე არა ძველზე საუბრო კლასიკზე iPod-ზე ანუ აი რო ტრიალებს ეკრანი ბიჭო ძალიან ლამაზი არის ანუ რაღაც აი ვიზუალურად ძალიან სასიამოვნო არის მაგრამ ეგეც იმიტომ ხო არის ლამაზი რომ მარკეტინგით ჩაგვიბეჭდა ბიჭო რა შეიძლება ეხა რო ფიქრობდი მაგაზე რა გამახსენდა ის რა ქვია ფილმები გამახსენდა რა ანუ რომ ფილმში არის რაღაც აპოკალიფსის ფილმში არის სადღაც რო აი ფაგრასაი ზომბი აპოკალიფსტური ფილმი არის რა, სასაი, აუ, მან რაღაცა არის, რაღაცა არის ბრმა და რაღაცას კითხულობს და რაზები ხდება რა. აა, Book of Eli თუ რაღაცა. მე მგონი. ზანგი ტიპი რო არის. ზანგი ტიპი არის, კი. ბიბლია რომი აქვს. კი, ეგ არის, ეგ არის. აი მე რა ცუდი ფილმია ეგ. ცუდი ფილმი არის, ხომ აი არც მახსოვს ფილმში რა ხდებოდა, მაგრამ iPod-ი მახსოვს, რომ იყო მაგრამ ეს ძალიან, ანუ დეუს რა ჭუჭყიანი არის, რაღაცა მტვერიანი არის და თავს და ირთვება და ანუ რაღაცა ძალიან საოცარი კადრი არის. iPod-ი მაინც ერთ-ერთი უკეთესი პროდუქტი იყო ეფლის რა იმდრო. კი, მაგრამ შეწყვიტეს აღარ გამოვიდეს. ჰო, აბა. iPod Shuffle იყო ძალიან ლამაზი პირველი რა. მაგრამ iPod Shuffle პატარა არის და ბედიდი ადგილი არა მეხსიერებს, ანუ ჩემთვის მე რო ძალიან ბევრი მუსიკა მაქვს. ანუ მიუხედავად იმისა, რომ არ უსმენს არ მუსიკას და შეიძლება ერთ სიმღერას მოუსმინო, ანუ 300 გიგაბაიტის მუსიკა მაინც მაქვს რა და მირჩენ მე რო ყველა ერთად შეიძლება რომ მაგდენი დაეტია რა, ეხლა ხო შეიძლება Shuffle-ზეც რატო არ ჩა შენი? არ მგონია, ან ძალიან ძვირი რა. ხო, ან ძველი იყო უბრალოდ და აღარ გაუკეთეს და აპდეითება რა. მე შეცვალეს iPod Touch იქნეს და ის რაღაც. ხო, iPod Touch-ზე 16 GB-ი თუ 32 GB-ი მეხსიერება გაქვს და რაღაც რა და ანუ არ ემატება არაფერი რა. ნუ ეგა ძალიან დიდი პრობლემა რა. ამ ძველებში, ან ძალიან ბევრი ვიდეო არის მაგაზე რა, ანუ არც შენ უყურებ თუ არა, ანუ რესტავრაციას აეთებენ ამ iPod ძველის კლასიკის და თან ხო აქვს hard drive-ი, hard drive-ს იღებენ და SSD-ს უყენებენ რა და ანუ იცი რა სტრაფი ხდება, წამი, კი ბიჭო, ანუ ანუ პირდაპირ კი არაყენებენ SSD-ს, ანუ კომპიუტერის SSD-ს კი არაყენებენ. აა, ვაფშე იმას აი ტელეფონში რაც ერთდება რა, ანუ მაგ ბარაც, რა ქვია, SD card, ანუ SD card-ს აყენებენ რა. SD card ხო მეხსიერების ბარათია. კი, ანუ ბარათი არის პატარა, მაგრამ მას პირდაპირ ვერ შეერთებ და გადამყვანი ჭირდება რა, მოდი რაღაცა board არის, რა საერთოდ. ანუ არაოფიციალურად ჩვენ ხო ვიღაც ტიპები პროსტა მაგას. ხო, პროსტა ვიღაც ტიპები, ანუ აი რა თქმა უნდა, ფლობში აღარ ყიდის და არც ეხება რა, რომ შეიტანო დამტროული, ანუ არც შეგიკეთებენ რა, ანუ გასული არის უკვე მაგათი იმიდან. და ანუ ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ყოფრი შეკეთება შეიძლება ეკრანის იმის და ძალიან იაფად ყიდის ზოგი რა. ანუ თან თუ იყიდე ისეთი მოდელი, რომ ცოტა მეხსიერება აქვს და იდეაში ნელი არის და რაღაც რა, ანუ შეიძლება შეაკეთო ბატარეა რაღაცები და ძალიან საერთოდ ვიდეოების ყოველ ძალიან შეგეძლო. კი, თავისუფლად, ანუ არ თავისუფლად არ არის არ მიქნია, მაგრამ და რაღაც სირთულები ექნება, იმიტომ რომ ეს უმინდა და ძველი iPod Shuffle. ჰო. მოგიტა. მომიტან გააქვს. ვიშო, რა, იაფიღე. ანუ ხომ არ შეკეთების ნაწილები უფრო ძვირი გიჟდება რა. აცო, ეგ შენზე არის. ეგ შენზე არის. ის iPod Classic-ი იაფა შეიძლება იყიდო გატეხილი, მაგრამ ანუ ნაწილები დაგიჟდება. ბოლო რაც იყო iPod Nano-ს ხო შეიძლება ეგ ვიყიდე. მე 11 კლასში, მაშინ ახალი გამოსულიყო ნიუ-იორკში თან რა, ნიუ-იორკის ეფლში, შუშის რაღაცა რო დგას. ფაიგი მე ეფლის მაღაზიებში სიარულიც ხო ისაა, რომ ჩადიხარ ეფლის მაღაზიაში იყავი. კულტურული მოვლენა არის, კი. ეფლის მაღაზიაში. და ხო, ეგ ვიყიდე, დიდი ხანი მქონდა, მე დავკარგე, 2 წელი ვერ პოულობდი. შაშანწინ ვიპოვე, რაღაცის ჯიბეში იყო და მე ისევ დავკარგე. რაღაც ჯიბეში იყო, რაღაც კურტკის ბეთანიაში და ბეთანიაში ვე დავკარგე სახლში, დარწმუნებული ვარ, სადღაც არის რა მანდ. და ძალიან გამიხარდება თუ მივაგნებოდ ეს. ახალ დამტენზე იყო უკვე მგონი გადასული რა. ხო, ხო მუშაობდა. შეიძლება. კიდეცო მუშაობდა. ა ანუ ეგ დაკარგე, მაგრამ კიდევ ერთი გინდა, იმიტომ რომ მაგის იმედი არც გაქვს რომ მომახა. მე მინდა ძველის, ის ძველი უფრო ლამაზი არის. აა, გასაგები არა. აა, ვაბზე iPod კლასიკის ვიდეოებს რო მე ძალიან სასიამოვნო არის. ვაბშე შეკეთების ვიდეოები, Hugh Jeffrey არის ერთი ტიპი რა, იგი აკეთებს ხოლმე ბევრ შეკეთების ვიდეოებს რა. და ანუ ისე რა შვები, ანუ ვაბშე custom ანუ кейსი ხوار შეულებრივი რა iPod-ზე მაგასაც ცვლიან რა რომ გამჭირვალე იყოს მაგითად რა და ყველა კომპონენტი ჩანს უკნიდან და ანუ ეგ ძალიან მაგარია რა მაგ გამჭირვალეობაზე ერთ პერიოდი ძალიან crazy იყო დიდი კი ამ რაღაც პერიოდი იმენა ეგონათ რომ დაჟე თუ გახსოვს Android-ის ტელეფონებზე იყო ადრე გამჭირვალე ბექგრაუნდის დაყენება შეგეძლო გამჭირვალე ბექგრაუნდი რას ნიშნავდა იცი აპლიკაციას იწერდი და ყველაზე ჩაწერადი აპლიკაცია იყო Android-ის App Store-ზე რა თქოსა რო კამერა იყო просто სუჩართული. ხო? და ტელეფონი რო გეჭირა და რაღაცებს რო უკან ფონად ჩვებოდა,
კამერა რას წიღებდა რა. What? ანუ აპლიკაცია იყო ეგეთ რომ ვითომ გამჭირვალე ტელეფონი გაქვს და ეგ ძალიან მაგარი ეგ ეხაც არის? ეგ ძალიან მაგარი აპლიკაცია შენს. მაგრამ ალბათ ინფორმაციას იპარავენ და რაღაც ეგეთი. ინფორმაციას იპარავენ და 5 წუთში გიჯდება ტელეფონი, იმიტომ რომ ვიდეო არის სულ ჩართული. აა ხო, ეგეც მართალია. მაგრამ ანუ თან იდეა ძალიან მაგარია. მაინც და მაინც არ აქვს. მეც მქონდა ჩაწერილი Samsung Galaxy S2 რომ მქონდა, ეგ არის რაღაც მეათე. აა მაგათ ალბათ privacy issue-ების გამო ალბათ ვიღარ ვერც გააკეთებ დღევანდელ დღეს ალბათ. მე აიღეს იმიტომ და App Store-ის იმიტომ რომ Play Store, ისე რომ ვიღაც ვურჩი ის აპლიკაცია რაც ხონ, აღარ არის რა Play Store და იმასაც ისე უნდოდა რომ ექონოდა რომ აპოკა ჩაიწერა რა თუ რაღაც თავისი ჩაიწერა, ხო. მომპარეთ პირადი ინფორმაცია. ხო, ყველანაირ დიპარტმენტზე წამი ხა კომპანიის თუ აქვს შანსი რომ შენ ვიდეო დაიხოს ყოველ წამს, ანუ ეგ ვიდეო ხო იწერება მაგათთვის ყველანაირად რა. მართლა ისე ეგ ძალიან კაია რომ Android-ზე რამე აპლიკაცია თუ აკრძალული არის App Store-ზე, შეიძლება просто აპოკა ჩაიწერო რა, ანუ პირდაპირ ინსტალ გაუკეთო რა და iPhone-ზე jailbreak-ი უნდა გააკეთო. ანუ ან jailbreak-ი ანანელებდა. Jailbreak-ი ვაფშე თან ზოგ ანუ ახალ ვერსიაზე ხო ვერ შვები iOS-ის, უნდა ქონდეს ძველ update-ზე და მერე რაღაცეები შეიძლება უცებ არ მუშაობდეს და მაგრამ ბევრი პრობლემა იქნება რა jailbreak-ში. მე ვერ ვაპატიებ iOS იმას, რომ Tumblr-ი დაღუპა iOS-მა ჩემი აზრით. iOS-მა დაღუპა რა? იმიტომ დაღუპა, რომ App Store-ზე რო იყო Tumblr-ი, მე აიღეს. იმიტომ რომ ახალი პოლიცია ქონდა, ნუდითი საერთოდ არ შეიძლება არც ერთ აპლიკაციაზე რა, ხო. ნებისმიერ სიშვილე და ნუ თავარი ტრაფიკი Tumblr-ს iPhone-დან ქონდა რა და Mac-ებიდან რა თქმა უნდა. არ ვიცი. Tumblr-საც ძირითადად ის ხალხი შედის, ვისაც Mac-ი აქვს და Starbucks-ის ყავასოს რა, ხო ხდები, მაგრამ Tumblr-ი მე ვფიქრობ, იყო და არის საუკეთესო სოციალური ქსელი. ემის გამო რომ ეხლა პორნოები აღარდებს, ხალხი აღარ ხმარობს და ძალიან გულიმწყდება. Wow, so sad. And the Tumblr მე მართლა Twitter-ზე ხო real pornography არის, ანუ არ არის აკრძალული. კი და ხო და ეგ არ მესმის რა. ან Twitter-ზე ღია და არ შეიძლება ნახო ან რა ფოტოები დევს ვიდეოები ყოველ. ეჩ დააჭერ უბრალოდ რა sensitive content okay და შეიძლება ნახო ყველაფერი. რა დაღუპეს? ალბათ ანუ თვითონაც იფიქრეს რომ ხო Tumblr-ი წაშალეს, Tumblr-თან შეეძლო ხალხს. Tumblr-ი დებილები არიან. ალბათ ანუ იფიქრეს რომ ვაფშე ჯობიაო რომ მოვშალოთ და უფრო მეტი ადამიანი შემოვა რა. და იყო მაგის გამო, იმიტომ რომ 80% Tumblr-ის traffic-ის იყო ამ რაღაც ან დაჟე ნახევრად ანუ აი პროს შიშველი ფოტოები და რაღაცეები რა. დაჟე Tumblr-ზე ან ბერნაირ სენსიტივ კონკრეტს აკრძალოს. დაჟე ისეთ რაღაცები რომ რაღაცეები რაც უკავშირდება სუიციდს ან დეპრესიას. ეგ უნდა მეთქვა რომ ანუ ეგენი აკრძალოს და ეგ ყველაზე დიდია 50% დაკარგეს ფაში. ეხლა უყურე. ჩემი ნახატები ხო იცი როგორ რაღაცეებს ცხატა რა. ხო. და Tumblr-ზე რაც მე რაღაცეებს გაუჩნდა sensitive content warning რა. მართლა. Tumblr ხო რაღაც ნახტა. არაფერი პირდაპირ პროსტო ჭალებს დეპრესიული ნახატები იყო რა რაღაცა. Ну зоге ძალიან explicitly, მაგრამ ის ყოველ გურშილი ამ ნახაცო ვეღარ ნახავს ხალხი, იმიტომ რომ იმის ჩვენ მეჟერ გვაქვს სუიციდის პრევენციისო რა. საოცრება. და კიდე ის დაამატეს, რომ Tumblr-ზე რაღაც hashtag suicide-ს თუ ჩაწერან hashtag depressions გიგდებს hotline-ის. ისე ეგ უნდა მეთქვა, იმიტომ რომ მე რაც მახსოვს Tumblr-ზე სუ იყო ხელის დასერვის ფოტოები და ანუ მსგავსი ფოტოები ძალიან პოპულარული იყო, აი ხელის დასერვის და მე ვიღაცა ხო დევდა ერთი და მე რაც ჯგუფები იყო Facebook-ზე ჯგუფები და ანუ მე სხვებიც ისერავდნენ და მე ანუ ეგენიც დევდნენ, მე მას წერდნენ Viber ცოტა ხარ რაღაც ის და ანუ ეს ხალხი უბრალოდ ისერავდა Tumblr-ზე ლაიქებისთვის. იმიტომ რომ აი არ ვიცი, არ მგონი. არა, ანუ ხო რა. აი თან ისეთი ისე რომ Tumblr-ს ერთი პლუსი რაც ქონდა, რომ დაახლოებით როგორ ტიპებსაც დაახლოებ, მე იმ ეკოსისტემაში ხარ და ყველა აი დეპრესიული ვენის გადამჭრელი ტიპების Tumblr სფეროს ძალიან რთულად მიაგნებდი რა. დაჟე მე უყურებდი, მე რა ძალიან სიამოვნებდა და პროსტო ყურება რა, ანუ არ ვიცი, ძალიან სტრანი არის რა. ან დაჟე მაგ დროს არ ზეს მეც რა ემოფაზა რომ ქონდა, პროსტო უყურებდი ესე რაღაც ტიპების იმას. რაცა აი ვაუ, this is so sad. აი მე ის ყოველთვის ქონდა, მაგრამ მეორე ნაწილი რაც ქონდა, იყო ძალიან ბევრი ხატვარი ვინც არის კარგი და ასე შემდეგ, იმენ Tumblr-დან დაიწყო, იმიტომ რომ თუ ხატვრების ბლოგებს ახოლოვებ, მაგალითად მე ხატვრების ბლოგებს ახოლოვებ ძირითადად რა. რომ თან кай კონტენტია, იმიტომ რომ ხარისხი არ ფუჭდება, თლიანი ზომის ფოტო იდება რა. Instagram-ზე რო ახოლოვებ ხატვარს, რა განზომილებაც Instagram-ს ხო სასტიკი კვადრატული ისაა. ხო, მაგაზე გადავალს. ხო. ყველ სხვანაირად ვერ ნახავ იმ ნახაც რა და იქ პირდაპირ შეგიძლიათ გაგედიდებინა ჩაგეწერა ბოთერმარკის garaში ასე შემდეგ რა და მაგიტო
რამე ნახატებს თუ ეძებს ხოლმე ეგრევე Tumblr-ზე შოულო. ეხა სადნო ნახო? თუ ეხა Tumblr-ზე პროსტა მაგას 20% აიღებ და მარტო. ეხა ყველა მხატვრები ვინც იყვნენ ინტერნეტში რაღაცებს Instagram-ზე, Instagram-ზე არიან. ხო, Instagram-ზე არიან. ხო და Instagram-ზე უბრალოდ ან ნახატებს არ არის, მაინც და მაინც კარგი რა. ხარხს უფუჭებს, აპატარავებს, ანუ ჩარჩოში სვავს ხო, ეგ ძალიან ცუდი ჩარჩო. ჩვენ კიდე მხატვრებს არ გვინდა რომ ჩარჩოებში მოგვაქცეო. მაგრამ ისეთი ყველაზე კაი ფორმატი არის, მაგრამ ბიჯორცი ანუ ხო ალბათ არტისტი რო ხარ რაღაც ხრო კარგი არის, ისე Instagram-ი წაშალეთ ხო, ხო არ გჭირდებათ. სოციალურ მედიას არ წაშალეთ. და ვოზ როვარ. აუ ტატოი რა, ფაიმ ეხა შემშენე რო ანუ აშკარად გინდა რომ შემეწინააღმდეგობოდი არა? ხო. მაგრამ ანუ არც შენ ხომ მითხარი რომ უკეთესი სოციალური ქსელი უნდა შეიქმნას თქო, მაგის თქმა მინდა. უკეთესი არ შეიძლება აღარ უნდა შეგეწინააღმდეგოთ რაღაც რა, როცა არ არის ზედმეტად აღარ უნდა შეგეწინააღმდეგოთ. მეთქი ეხაც გინდა რომ თავი შეიკავე. არ შეგეწინააღმდეგე მეთქი თუ ანუ ძალით არ შეგეწინააღმდეგები თქო რა. ანუ სი აქამდე ძალით მეწინააღმდეგები. ყველამ გაიგოს დააფიქსირო, დააფიქსირეს ლაივში. რაღაც რო გეკამათები რომ თუ იმედიტირებ მოკვდები, ხო მაგას მაიმუნავ ხო. დანდანდან. მაგრამ ისინი რაღაც ცალკე მხატვრებისთვის ბეჰანსე და დრიბლი და რაღაცა. ხო, ბეჰანსე პორტფოლიო. ხო, მაგრამ მაგის ერთი პრობლემაა ის რა, იქ ბეჰანსიც და დანარჩენებიც არის იმენა ხატრებმა რო ნახონ სხვა ხატრები. ხო, ხატრებმა რო ნახონ სხვა ხატრები და არა, ანუ ვიღაცა ადამიანებმა ნახონ. ხო, ეგ დიდი მინუსი აქვს რა. ბეჰანზე მეც არ ვიცოდე, ანუ ძალიან დიდი ხან. საერთოდ ეგ არ მომწონს რო აი ეგ ტენდენცია ხშირია თან რომ ყველაფრის ერთ პლატფორმაზე გაერთიანებას რო ცდილობენ რა. და ხშირად არ გამოს აი Facebook-ზე მაგალითად ჩალიჩონ რომ გეიმინგი შეტენონ რაღაცნაირად. ბიჭო, მაგრამ რაც არ უნდა გიკვირს, გეიმინგი ძალიან ბევრს უყურებს და ვაფშე ანუ game აი ხალხო ყველაზე ყველაზე მარტივად ანუ გახდები სტრიმერი Facebook-ზე რო სტრიმო რა. უფრო მეტად საქართველოს განსაკუთრებით, თან რო YouTube-ზე არავინ არ. ხო, ჩემი ეს თე Twitch-ზე ხო ლაპარაკი არ არის რო Twitch ვაფშე. Ну, wins gamer-ი არის ის Twitch-ში. მაგრამ ყველაზე პოპულარული მათ რჩება რა. ხო და რაღაცეები რო საიტები რო არის ცალკე ოპტიმიზირებული, ცალკე ერთი ტიპის რაღაცისთვის, ეგენი ჩემთვის ბევრად სასიამოვნო არის, ვიდრე Twitch-ს იმდენი ფუნქცია აქვს, ანუ რამდენი რაღაცა არის იქ, ანუ ის ემოტიკონები თუ რაღაც, ძალიან მაგარი ემოჯები არის, ემოტები რა და ისე აზრი არ აქვს რა. Twitch-ში ემოტები მთელი თემა არის რა. და დაჟე ვიდეო გეიმები არის, სადაც ხო იცი ეგ რო ოპტიმაიზდ არის, რომ ანუ სტრიმზე რო რაღაცას გიკომენტარებენ, რომ თამაშის ნაწილი რო ხდები. კი, კი, კი. იცი? აუ რაღაც თამაში ეგრე ანუ სირთულებს ამატებ რა, ანუ ისღოდი რას წერენ და ეგ ძალიან მაგარი იყო. ეგ იმასაც ქნეს და შე ის იყო რა ქვია. ჭადრაკზე ქნა ვიღაც ტიპმა, ერიკ როზენი არის ჭადრაკის სტრიმერი რა. ხო. და ჩატს ეთამაშა ჭადრაკი იმ გაგებთ რომ ჩატი აძლევდა ხმას სვლებს რა და მის მიცემით. ხო და იმას გავდა რა ნაბიჯს რაც ხმის მიცემით რაც შეგროვდებოდა მაგალითად E4 ჩატმა დაწერა E4 მომეცემ თოე დაწერა და E4-ს ითამაშებდა ჭადრაკი რა. ხომ ეგრე ანუ როგორ შვებოდნენ ან სწრაფად წერდა ყველა იმიტომ რომ რაღაცა ტაიმერი ირთვებოდა როცა ჩატის სვლის დრო მომვიდა და იმ დროში რა ხო ასოებით წერ კოორდინატებს არის E4 არის ამ რაღაც ეგრე წერდა ყველა ჩატში. უმრავლესობა რომელიც ხონდა, Twitch-ში აკეთებს თავისით თუ როგორ ხდებოდა. არა, Twitch-ში არა, რაღაც third party თქნა რა. ა რაღაცა სხვა აპლიკაცია. თავისით ჩალიჩა ხო, ანუ ისეთი ის. ხო, მაგრამ მე ის ისე ძალიან მაგარი არის, თამაშები რო იყო, ეხლა მეგონი აღარ არის, მაგრამ რაღაცა თამაში Twitch plays Dark Souls and Twitch plays Roar. აუ ეგ ძალიან მაგარი, ანუ Twitch-ზე მოკლედ გადის სტრიმი რაღაც თამაშის. და ხალხი რასაც წერს მაგ მოძრაობას აკეთებს ჯოისტიკი ან რა კლავიატურა ან რაღაცა რა და შესაბამისად გმირი რა ვინც არის იმ თამაში მაგ მოძრაობას აკეთებს და ანუ თელ თამაში დახურული არის ეგრე და ანუ როგორ დახურეს თამაშები არ მესმის მე რამდენჯერ შევედი სულში Dark Souls-ის playthrough-ს რო აკეთებდნენ შევედი და ჩავწერე და ჩემის წვრილი შეტანილი არის რა რაღაცაი ანუ მიიღე კედელში შევაჯახე რა რაღაცა მარცხნივ დავწერე თან ისე როგორ თემა არის ძალიან delayed არის რა ან ძალიან დიდი დროის სხვაობა არის და მე რო ჩავწერე მარცხნივ შეხვევა ანუ მაგ დროს მარცხნივ შეეხვია მაგრამ მე უკვე სულ სხვა მიმართულებით დადგა რა წავიდა წამოვიდა ისე მე კედელს დაეჯახა რა და ძალიან ბევრი ეგ რო წერს რა თან აი ძალიან სწრაფად ხდება ყველა წერს left bbbbb xxx და ყველა ფერს აკეთებს ანუ ერთსაც არ ტოვებს რა ძალიან დიდი დრო ჭირდებოდა აი სწრაფად რომ მინდის ხოლმე ძავ თვალს ვერ ვაყოლებ იმენა. რამდენი დრო დაჭირდა საინტერესო ან თვეები, არა, რამდენი დღე არა? Dark Souls-ი როგორ დახურეს? ბიჭო, Dark Souls-ს მე ვერ დავხურა, ხო, მე ვერ ვხურა, ანუ მე Hellpoint-ი არის Dark Souls-ის ნაირი, მე დაინამ რო ვითამაშეთ, ანუ
პირველ ტურში ტურს ვერ გავედი 1 საათი. საათი და საათზე მეტი ვთამაშობდი. ეს ფულით თამაშობდი. პირველ ანუ რაღაცაი პირველ ეტაპს ვერ გავედი. ეგ Dark Souls-ის Sekiro იყო კიდე რაღაცა, რომელსაც არც კი გავეკარე. Pokemon Go-ს დახურე. თუ Pokemon Go მომენტი არის online. რაღა ძველი პოკემონები რო არის, ისენიც დახურეს. როგორ? მაგრამ მე ერთ-ერთი იმას ვფიქრობ, რომ შატი გიჟები არის. რაღაც მომენტში, რაღაცაი ყველა ამერიკელს რო ძინავს და რაღაცაი მარტო კორეელებს რო ღვიძავთ, აუ დაი მაგდროს. აუდა იმაგდროს მაგდროს ყველაზე მეტი პროგრესი ჰქონდათ რა. მაგდროს ხალხი რაც კოორდინებად, ოკეი, აი ესე, ეფაქტს წერენ ხოლმე რა, აი კოორდინაციას ცდილობენ რა. ვიღაცები წერენ რომ გთხოვთ არაფერი არ დაწეროთ. მე ვიზავ რა, ანუ ხა მარცხნივ დავწეროთ და მე ტროლები არიან რო ანუ არასწორად წერენ. ეგ ძალიან მომწონს ხოლმე რომ ეგეთ რაღაც რო იწყება Twitch chat-ში, ეგრევე ძალიან მარტივად წინასწარ მეტყველებადია როგორ განვითარდება მოვლენები. ხო ხო, ოღონდ ერთი ტიპი სერიოზულად უყურებს, ერთი ტიპი ტროლი არის, ერთი ტიპი პროსტა რაც გასართობა და თან მან ყველა აცნობიერებს ეს ტიპები რომლებიც სერიოზულად ცდილობენ, იციან რომ არ გამოვა რა. მაგრამ მაინც და ფრანო როლსი Twitch-ის ჩატის მოღამე ისე რომ ყველა ნებისმიერ სტრიმერ ჩატში რო შედიხარ, იქ ავტომატურად რაღაცა როლს სერგები რა და იმ იმაში ხარ რომ ერთ ეგვე ემოტები უნდა სპამოს ყველამ და რაღაცა რიტუალებით არის რა. აუ ძალიან იმ აი როგორც რაღაც ეკლესიაში ერთ მოძრაობას აკეთებენ რაღაც მეჩეთში რაღაცა ისა იქ სპანა პეპეგასან რაღაცა კეკსან რაღაცას რა და მსგავსი ტრენდი არის ხოლმე იმაში და Facebook ჯგუფებში რა. ბოლოს per Facebook ჯგუფში გავწერენ და იმიტომ რომ რაღაც Tumblr response-ში ისაა, იმიტომ რომ მაგალითად მაკაბრე არტ არის რაღაცა, სადაც კონკრეტული ტიპის ნახატებს დებს ხალხი და რაღაც რა. მაგრამ ხშირად აი რაღაც ფილოსოფიის meme page-ის ჯგუფებში არის, რომ თავიდან აქტიურია, ბევრი დებს მიმებს, მაგალითად მე ძალიან ცოტა ტიპი დებს მიმებს. მე იწება ძველი მიმების ახალი წევრები რო ახლა ახლა აღმოაჩენენ, კი. მაგეების სპამ, მე ვიღაცა დაწერს რო ნუ სპამავთ ამ ძველ მიმებს სამ ბანძობა. ვიღაც ყოველთვის ყოველთვის ეგ ხდება. მე ეგ ხდება კოპი პასტა. ვაიმე! რო მაგებს აკოპირებენ ის რა ქვია. მე ის ტიპი დაწერს რო ბანძი გრუფია, this group is dead და მე გავედი. ხო, მე ეგ ტიპი რო გავა იქ უწენ რო this is not an airport, you don't have to announce რაღაცა ეგებს და აი ერთი ციკლი არის და ყოველს გადავა ისე რო ვერც ერთი გრუფია, ხო ცნობიერი ადამიანები ვართ რა. ხო. ხო შეგვიძლია მაგ ციკლს ვერ აღვეს მაგ ციკლს რა იმედა დარკის სცენარი არის რომ ტაიმ ლუპში არის ყველა გრუპის მედი ეგ არის Facebook-ის გრუპში ბევრში ერთ გრუპში ვარ მარტო მას ეგრე ვაფოლოებ რა ის ვოლტის რა მანქანის მაგრამ სოკოებშიც ხო ხარ თუ ა სოკოებშიც ვარ მაგრამ მაგ ეგ სხვანაირი ეგეც სხვანაირი ჯუფი არის ა ყველაზე მეტად Reddit-ი გამახსენდა რა Reddit-ზე სუეგ არის აი სუეგ და Reddit-ზე ძალიან სწრაფად ხდება ეგ ციკლი რა ანუ ყოველ შევე ერთ დღეში მოხდეს ეგ ციკლი რა ანუ აი Facebook-ზე უფრო ნეოვითარდება რა ხო ზუსტად ეგ აი შენიშნა რა სხვადასხვა პლატფორმებზე სხვადასხვა Half-Life-ი აქვს რა მაგ ციკლს Half-Life-ის ბერდაკე ანუ Reddit-ზე ერთ დღეში ანუ შევე დაიძოს რაღაც მიმი ანუ ნახევარი საათის შემდეგ всё, ანუ ნახევარი საათის შემდეგ ვიღაცამ რომ დაპოსთან რაღაც იქნება უკვე всё რა this old meme ესა ესა ეს ისე და ეს ციკლი მთავრდება მანდ რა უკვე წავედი ამ ჯგუფიდან რა. კი. ო ძალიან სწრაფად Facebook-ზე მაინც from მოხოცი ხალხი არის რა და ნელა ხდება რა, ანუ ახმაც ნელა ხდება და კი, თან Facebook-ზე არ ახლდება სწრაფად რა, იმიტომ რომ ბევრი რაღაც დევს კიდე და უფრო ნელია. კი, და Facebook-ზე თან ანუ ხალხი პროსტა ანუ პროსტა შედის რა, ანუ რაც Reddit-ზე ცხოვრობენ რა და ანუ Facebook-ზე ვიღაცამ შევიდა და დაჟე ანუ პროსტა ლაიქებს ახლა არ წაუკითხე პოსტზე, შემთხვევით დაეჭირა ლაიქზე და რა, ანუ ორი წლის ბავშვი არის თავის მშობლის Facebook-ზე და ანუ მაგას დაეჭირა შემთხვევით და რაღაც ეგეთი თემები ხდება. აუ და კიდე Reddit-ის ის მომწონს რომ ყოველთვის როდესაც კომენტარებში რამე thread-ზე კამათი მიდის ხოლმე. ყოველთვის არის ვიღაცა ტიპი, რომელიც ზედმეტად მაღალ ფარდონად კამათობს, შეგიმჩნევა? My dear sir, და რაღაცა ეგრე როლაპარაკობს. My dear sir, უკვე ეგ გადაობს. ეგ მიმი გახდა, მაგრამ ის არის, ისე ამ პროი ძალიან მაღალ ფარდონად შეო. ნუ იმასე ფედორა ტიპებზე იძახე რა. ხო, იმენა ფედორა ტიპები ყავთ მაგათ რა. კი, მაგრამ ეგ დღევანდელ დღეს ეგეთი სერიოზული, ანუ აუ არავინ არ არის რა. გააჩნია. უმეტესობა ეგეთი ადამიანი სერიოზულად როგორ უნდა შეხვდეს? ბიჭო, არიან საბრედიტს გააჩნია, ძალიან მნიშვნელოვანი აქვს, იმიტომ რომ Reddit-ი შეიცვალა, ანუ ზოგ საბრედიტ, უმეტესობა საბრედიტზე ხო არიან აი მიმერები და Reddit-ის მომხმარებლები, იმენა Redditor-ები რა, მაგრამ არის საბრედიტი. სერიოზული საბრედიტი, სადაც ტიპები იმენა ახალი ამბებისთვის შედიან, ხო ხდებიან Redditor-ები არ არის. აუ, ეგ ძალიან, ეგ ყველაზე კარგია, ყველაზე კარგი ადგილია. მე ვარ რამდენიმე. საღადაოდ ყველაზე კარგი ადგილია რა. ხო, ხო, ყველაზე ტროლების სარგებლობა. აი მე ვარ რამდენიმე საბრედიტში ისეთ, რომ
არ რაღაც foreign policy რა თუ რაღაც და იქ იმენა შედიან შვილიშვილმა რო უთხრა ბაბუას რო აი Reddit-დან შეგიძლია ინფორმაცია და ის ხმარობს ახლა Reddit-ს foreign policy ანუ ეს რაც რაზე არის აი მაგალითად ამერიკის საგარეო პოლიტიკაზე არის subreddit-ი რა შენ იქნები მაგ subreddit-ში ავა რა იქნები რაღაცა მაგერტოვი და არ რაღაც cognitive linguistics რა просто ძირითადად კვდარი subreddit-ები მაგრამ როგორც კი არის ხოლმე thread-ი დაიდება ვიღაც სერიოზული ტიპია, რომელიც უნივერსიტეტში ამ კვლევარე მაგალითად და ვიღაც დებილი უწევს კომენტარს რა, რომელსაც არაფერი არ იცის, 15 წლის ბიჭი არის, 2 წუთიან ვიდეოს უყურა რა. მაგრამ იმ ტიპს რატომაც გონია თანასწორად უყურებს ავტომატურად რა, იმიტომ რომ გონია რომ საბრედიჩი ისეთი არ შემო არავინ, ვინც არ ერკვევა რა. არ შემო კი არა, ეგ არის ასაკოვანი ხალხი, ასაკოვანი კი. ანუ მამები, მშობლები რა, რომ ანუ აი ვერ ხვდებიან ღადა, ანუ რომ ვიღაცა ღადაობს პროსტა საიძე რა, ანუ თან როგორი დამოკიდებულება აქვს, ცი, აი დაჟე აკადემიური ტიპები რო არის. ვიღაცა 25 წლის ინოპარი. ვიღაცა 25 წლის მკვლევარი რო არის რა. ხო. რომელიც აი მუსიკალური პაუზა გვაქვს. ვატო ვატო მწოლი და კარგა. Ramtens, Ramtens malodineb, როგორც შუქნი შანი, ფარაზის ხევის. კაი, დავრუნდით მუსიკალური პაუზის შემდეგ, მუსიკალური პაუზის შემდეგ. Tatos musikit, kollektivis წარმოდგენით. კი, shout-out-ი. Shout-out-ი კოლექტივს. Და რა ხო შევე გავაგზავნოთ იგივე თემას თუ გინდა, მაგრამ ანუ არც მეღარ მოსულს უბრალოდ რას ვიძახდით. შენი ძახდი ბოლოს 25 წელს. ორი წამის წინ არ ვლაპარაკობდით, როგორ დაგავეწყდით? ხო, არ ვიცი ხო. ერთი წუთის წინ დაახლოებით. ხო, ერთი წუთი. სვენელისთვის. ну Reddit-ზე და იგივე ციკლი რო არის და ეს ის და იგი. მოდი Reddit-ის ფილოსოფია გავარჩიეთ რა, ანუ მთელი Reddit-ის განზომილებები დავშალეთ რა, მარტივი მომრავლება. ჩვენი მსმენელების ძალიან დიდი ნაწილი მგონი ვერ მიხვდა რა, ზოლაპარაკობთ. არადა როგორ უნდა მიხვდეს? იდეაში ყველა ვინც გვისმენს ძალიან ეგეთი არ უნდა იყოს Reddit-ი, ვინც იცის რა არის და არა. არა. უფრო ოჯახის ნათესავები. უფრო Reddit-ი იციან რა არის, მაგრამ ის Reddit-ორები არ არიან რა. აა ეგენი არიან აი ის ასაკოვანი ხალხი მით შედის და ან როგორ ხდება რა. ეგენი არიან ექტივები, მიმებს როგორ ხდება. არა, რამდენიმე ახალგაზრდა მსმენელი რო ყავს, მაგრამ ზუმერები მაგათ შეიძლება იცოდნენ რა. ეგენი გადაგვასწრებენ. კი, ეგენი გადაგვასწრებენ. უდი სხვათ შორის ზუმერებს გამახსენდა. ბუმერებს რა თაობას ეძახიან. ხო. ანუ ლიტერალი ბუმერები რა, მეორე მსოფლიო ომის პერიოდში და მე დაბადებული ხალხი. ხო. ყველა თაობასთან შედარებით, რაც ზეცკლა რაც მონაცემები არსებობს. ყველაზე ის აქვს, რა ქვია, ასაკში დიდი კოგნიტური პრობლემები. მართლა? კი, რას ნიშნავს? ანუ აი დემენშია მაგალითად და ну магис карта ისც რა, ანუ ასაკთან ერთად ხო ნაკლებად ჭკვიანი ხდები რეალურად რა. ну ეგ იმ შემთხვევაში თუ არაჯანმრთელად ცხოვრობ. ხო, და უმეტესობა ამერიკელებს არაჯანმრთელად ცხოვრობს. სტანდარტული ცხოვრებით ცხოვრობ. და ანუ კიდე ყველაზე მეტი ესეთი ჯანმრთელობის პრობლემებიც მაგათ აქვს რა, ბუმერებს. მაგათ წინა თაობა ვინც იყო მაგალითად, იმათ არ აქვს ეგრე და. ხო, იმიტომ რომ უფრო და მეუფრო მეტი. არც მაგათ შემდეგს არ აქვს რა. არც მაგათ შემდეგს. ხო, იმიტომ რომ ინჟინერ მაგასაკში არ არიან. ხო, შეიძლება. მაგრამ ეგ არის. ხო, თავი პრობლემები რასაც ფიქრობენ რომ არის მაგის ბრალე ისა, რა ქვია. obesity, ანუ ჭარბწონიანობა და ის რა ქვია, ძალიან დიდის და იმაში. mental health, ხო. ხო, პსიქიკურჯან რა თქმა უნდა, ანუ ძალიან ლოგიკური არის, ანუ უფრო მეტ ადამიანს აქვს, მაგრამ იდეაში თავი იდეაში ჩვენ თინეიჯერებს ეხა რამდენი რამხელა ციფრებიც არის, ანუ ეგენი როცა მაგასახში მე ეგენი დაიუყებიან რა. ხო, მაგაზე იყო იმ კლევაში რომ რავი, ეს ბუმერებს ეს ჭირთო რა და ბუმერებს შედარებით მაშინ იმენა ეკონომიკური ბუმი მაინც იყო და ყველა სახლი ქონდა, ცოლი რაღაცა რა, ანუ რაღაცა რითი ციკმა ყოფილა ხოლმე ელემენტარული. კი, უნივერსიტეტი რაც ხურდები ერთად და რაღაცა. აა ეხლაო ალბათ რა ჩვენ თაობას მერე რა დაემართება ხოლმე ხართო რა. მაგრამ ვაფშე ეგრე არის, სულ უარესდება და უარესდება. მომენტან დაჟე რომ დაფიქრე. მანამდე არ იყო ეგ ტრენდი. მანამდე უმჯობესდებოდა რაღაც მომენტამდე რა. აი ეს თან კონკრეტულად ამერიკაზე. აი ძალიან რო გაფესფულდა და აი მაშინ დაერხა ყველას რა. ანუ აი რაც პერიოდი ხო არის ფოტოები რა ამერიკელები რო აი კოსტუმები რო აცვია და აი ძალიან გამხდრები რო არიან ყველა რა, იმიტომ რომ ყველა მუშაობს, ანუ ყველა რაც ქარხანაში, ან ყველა მუშაობს ძალიან ფიზიკურად რა. ანუ ვინც არ მუშაობს ეგეც ძალიან ანუ გამხდარი არის რა, სად აქვს მაგდენის და რაღაც დროის შემდეგ ყველა იმ რგო გამდამრგვალდა რა. გამბურგერები. ყველა ჰამბურგერი გახდა. კი, ძალიან ის არის.
არ მაგის გამახსენდა ის საერთოდ შენ ხო წერ სტატიას იმას ვიტამინ D-ზე რო ანუ ვიტამინ D რო გაქვს საკმარისი რაოდენობის რო თიოს ჯერ არ დამეწყდა ხო არა ნუ ხო არა ეგეთი რაც რო ანუ აი ეს ვიტამინ D ნუ რადგან იმუნიტეტზე მოქმედებს რა ვიტამინ D-ს რაოდენობა ნუ რა თქმა უნდა მოქმედებს კორონავირუსზე იმიტომ რომ ვირუსი არის მაგრამ კიდე ხო აი ძალიან ბევრ რაღაც მოქმედებს რა იმუნიტეტზე და ძალიან ბევრ რაღაცაზე რა ანუ ვიტამინ D ხო არის მე რაღაც ნუ ეს სოკოები არის ეს იმუნიტეტისთვის ჭამენ ანუ რაღაც ნუ ანუ სოკოები არ მიდიო კონტროლ მე თქო არ ანუ ბევრი სხვა ისინი სხვა სხვა ნაკლებობები და სხვა რაღაც პრობლემები რა ანუ რეალურად ეგ ხო იზრდება რა ანუ მაგი პრობლემების რაოდენობა და ალბათ ანუ კორონავირუსიც რაღაც ხრი ანუ ლეველინგის ლეველინგ არ არის ანუ რო ანუ ვინც ყველაზე ვისაც ყველაზე მეტად აქვს ბუნებრივი გადარჩევა ანუ ისედაც არ ხდება რეალურად ეგ რო ანუ ვისაც აქვს რაღაც არ ვიცი რაღაცების ნაკლებობები რაღაცების ის უფრო მეც ემართება რაღაც დაავადება ნუ რაღაც მხრივ რა არა, ყველა შეიძლება დაგემართოს, მაგრამ ყველა შეიძლება დაგემართოს, მაგრამ უფრო ხო, სიმძიმეზე მოკლავს იმ ტიპს, ვისაც კი, მაგრამ ძირითადი ფაქტორი მაინც ის არის, რა ქვია, ეგ ვიტამინ D კი მნიშვნელოვანი არა იმუნიტეტისთვის, მაგრამ ძირითადი ფაქტორი მაინც არის ასაკი რა, იმიტომ რომ ეგ ხო იმის ანთებას იწვევს, რა ქვია, რეალურად ფილტვების ანთებას იწვევს რა. მაგასთან ეველი როცა ხარ მაინც წელს უფრო მეტად მოკლავს. მას ვიზახე რომ ვინც არაჯამრთელი არის, ისინი ნელ-ნელა მოქცილდებიან რა ცოტა. ნუ აა ვაიმე ძალიან ცხარ ვიღაც უსმენს და ანუ ძალიან ნაცისტურია ევგენიკას აწვევი. არა ევგენიკას არ აწვევი, პროსტა ანუ იმას ვიზახე რომ ანუ ნუ ეგრე ხო ხდება, თავისი ხდება, ანუ მე კი არ ვიზახე რომ მე გავალდები. კი და ჯანდაცვის ის ბილ გეიცმა შექმნა კორონავირუსი რომ მოგვაშოროს რაღაც ის ხალხი ანუ. დაგჭიპოს. ისინი შენ შექმენი ვაფშე რომ არაჯანსაღი ხალხი გაწყვიტო. აბა ხო ბიოლოგიაზე სწავლობდი სადღაც. აუ თან მე რა თქმა უნდა და საიჭო ჩავა. დეპორტი გამიგედეს, იმიტომ რომ არ ლეგალურად გავაკეთე ვირუსი. კი, შეიძლება. მაგრამ კი, ეგ საერთოდ ჩემი აზრით ნაწილობრივ დაღუპა თანამედროვე მედიცინა FDA ამერიკის სურსათების და მედიკამენტების სააგენტო თუ რაც არის რა. ხო. რო დაუკვირდა, ანუ კიდე ერთი ის გამახსენდა, რომ ანუ სოფლიო რაღაც პონჩი მაგათ ბაძავს როგორი სტანდარტებით წამლების შექმნის და რა უნდა ურჩიენ პაციენტებს და ასე შემდეგ რა. მაგრამ ხანში ძალიან არასწორ რაღაცებს აკეთებენ რა. რატო? Ну, ერთი ის რაც მანამდე ვლაპარაკეთ, აი MDMA როგორც აკრძალეს. და ანუ მაგის გარდა კიდე ბევრი რაღაცა არის რა. რო ნახო თვითონ რეკომენდაციები ჯანმრთელი ცხოვრების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ძალიან შრალია რა, აი ძალიან ცოტა efforts დებენ რეალურად მაგაში რა. არ მე მას მოსმენ მაგას არ პიტერ თიასთან იყო რაც ხალი თუ ნუ რაც ხალი იყო რომელიც ექიმი იყო და ეს რეკომენდაციებს რო წერენ და გაიდლაინებს არ ვიცი შეიძლება FDA-ს კონტროლარი იყო რაც გაიდლაინებს რო წერდნენ რაც 50 თუ 100 თუ რაღაც ექიმიო შეყვარესო ან ერთ ოთახშიო და გითხრეს რომ ეს არის ანუ რაღაც მთავარი ტიპი გამოვიდა და ეს არის რეკომენდაციები რომელიც უნდა დაუწეროთო რაც წლემდელ წელს რო რაღაც ის არისო რა სამ ყველა არ შევთანხმდები თუ ამ ოთახში მაგამდე ვერ გახვალთო სამი დღე იყვნენ მაგ ოთახში ანუ წიგწამი რა უთხრეს ანუ ამას ვერ შეცვლითო ანუ უნდა დავთანხმდეთ ყველანიო რომ აი ეს რეკომენდაციები არის რა სამი დღე იყვნენ მაგ ოთახში ვერ გამოდიოდნენ რა ხო ანუ ის ანუ აი საოცრება როგორ თან აი გაინტლაინებიც ისეთ რაღაცა რომ მანამდე მაგას ვილაპარაკე რა ამ ექიმებს აძლევენ პროსტო რა და იმ ექიმებს დააქვთ და მაგით უნდა იხელმძღვანელონ და ხშირ შემთხვევაში აი ეს არის რამე სხვა ტიპის კურნალობა რო არჩიან რა მეინსტრიმში შეიძლება ლიცენზია დაკარგო შეიძლება ლიცენზია დაკარგო თან აი მაგაზე იყო ფაკ არის სახელი აი ეს ნუ შიმშილს დაასას ვინც აწובה იმათვის დიაბეტი ვისაც არის დიაბეტი ვისაც აქვს რა ეგ საკმაოდ ცნობილი ტიპი არის მას რა წიგნები აქვს დაწერილი მაგრამ ეგ იძახის რა რომ რაღაც გაიდლაინების მიხედვით კიტოგენური დიეტა დიაბეტის მკურნალობისთვის რა თუ და ინტერმიტენტ ფასტინგი იყო ანუ აგზალულიო რა ანუ არ არის ანუ ის რომ შენ თუ იყავ მე და დიეტოლოგი ან რაღაცა რა შენ დაუნიშნე შენ პაციენტს ვისაც დიაბეტი აქვს კიტოგენური დიეტა ან ინტერმიტენტ ფასტინგი ეს თუ რაღაც პერიოდული შემშილი გამიშო პაციენტს კლავ ანუ ლიცენზიას დაკარგავდი პირდაპირ ანუ ეს იყო რამდენიმე წლის წინ ეხა რეკომენდირებ ანუ იმაში რეკომენდაციაში შედის და ეხა ანუ პირიქით ეხა რო არ მიცე ეგ რეკომენდაცია ანუ მაგის გამო კარგავ მაგრამ ანუ ეგეც კი ხო და ეგეც მესმის იმ გაგებით რომ ეხლა როდესაც სახელმწიფო სააგენტო ხარ რეალურად ეგ ძალიან ბევრი ევიდენსის დაგროვება გჭირდება სანამ რაღაცა შეცვლი რა ხო ეგ შედარებით მესმის მაგრამ აი რაც არ მესმის მაგალითად არის რომ FDA-ს როგორც აი ბევრი აი მოძველებული ბიუროკრატიული სისტემა მუშაობს აი რაღაცა კანონები შემოაქვს ჭყალებში კანონები რომელთაც აუარესებენ რაღაც მდგომარეობას რა მაგალითად
ესე იგი 70-იანებში თუ რაღაცა იყო წამალი. ხო. რომელიც იყო გულისრევის წამალი, თუ თალმოდიოლი თუ რაღაც ეგრე ერქვა რა. ხო. რომელიც რო მოკლედ დატესტეს ეს წამალი, ჩვეულებრივად და არ აქვს სერიოზული გვერდითი ეფექტები დაასხა. ხო. გაუშვეს ბაზარს. მე აღმოჩნდა რომ ქალები რომლებსაც მაგ წამალს იღებდნენ, მაგ გულისრევის წამალს, შობადობა ქონდა დეფექტიანი. ანუ ბავშვები უჩდებოდათ გენეტიკური დარღვევებით. ჰმ. ძალიან ბევრად მეც რა. და მაგის გამო რაც ქნეს, ხო და რატო აღმოჩნდა პრობლემა? იმიტომ რომ ტესტირება რო ჩაატარეს, კლინიკური ტესტირება თავიდან. რაღაც 80% ვინც მონაწილეობდა კლინიკურ ტესტირებაში იყო კაცი. ჰმ. და შესაბამისად ქალებს რა გვერდითი ეფექტი იქნება და არ გათვალეს რა. ჰმ. და მაგის გამო მე დეფექტიანი ბავშვები ვადებოდნენ და გამოსავალი რაც ნახეს FDA-ში. რომ მოდი აგზავოთ კლინიკური ტესტირება, სანამ გამოუშვებენ ხოლმე ამ წამალს ისეთ ქალებზე, რომლებსაც ზოგადად ბავშვის გაჩენის უნარი აქვთ. რო ანუ საერთოდ არ გამოჩნდეს. ხო და ეგრე გამოიდა, იმიტომ რომ ეხლაც მაინც ძირითადად კაცებზე იტესტება. ხო. უბრალოდ ქალებს ამარ პრობლემი არ ექნება ტესტირების დროს. ამარ ეგ ხო დამატებით იმის გამო არის, რომ ანუ რო ვიღაცა ვინც კვლევაში მონაწილეობას იღებს, რომ მეორე დეფექტი არ გაუჩნდეს. ეგ უბრალოდ ანუ ერთ-ერთი დამატებით იმიზეზე არ არის, ანუ არა? არა, ხო, რა თქმა უნდა. ნუ მაგის გამო არის. არა, უსაფრთხოებისთვის არის. ეგ კი, მაგრამ როგორ რაღაც არის, ცემ პრობლემა რა იყო? პრობლემა იყო, რომ ძირითადად წამლებს საერთოდ რო ტესტავენ. ხო. ძირითადად ტესტავენ კაცებს და ეხლა ახალი კვლევა რაც საჩვენებს, რაც საჩვენებს, არა, კაცებს და ქალებს ერთდაიგივე წამლის ხშირად სხვადასხვა დოზები ჭირდებათ რა. კი, სხვადასხვა დოზები სხვანაირად მოქმედებს. კი, სხვანაირად ფარმაკოპეია, ანუ მიღებული ფაქტი არის. ძალიან საინტერესოა. ხო, მიღებული ფაქტი არის ყველგან რა. ქალებში ნუ ესტროგენის გამო და რაღაცების გამო უფრო სხვანაირად ხდება შეწოვა ნაწლავებში და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მიზეზი არის მაგის რა. ხო. მაგრამ ეგ просто დაიკიდეს. რასაც შორისაცაა სხვა შორის და სხვა მაგაზე არის ძალიან დიდი პრობლემა, რომ ძირითადად ყველა კვლევა არის ჩატარებული თეთრ მამაკაცზე და ანუ ასაკი 25 წლიდან რაღაც წლამდე რა, ყოველთვის ანუ მაგასახში არის ყოველთვის თეთრ კაცებს და ეგეც ძალიან დიდი პრობლემა არის, ცდილობენ რომ აი ასე დიაბეტის წამი და რაღაცებს მომენ რომ აი ინდოეთის პოპულაციაზე ნიმაზე ანუ არ მოქმედებს სხვანაირად, იმიტომ რომ ეს ფარმაკოკინეტიკა, ანუ როგორ გადამუშავებს შენი ორგანიზმი, როგორ იმუშავებს, ყველაფერი ინდივიდუალური არის, მაგრამ ანუ გენეტიკური არის, ანუ პოპულაციური სხვა სხვა რასებს სხვანაირად მოქმედებს, რა ასაკოვან ჯგუფებზე სხვანაირად მოქმედებს. კი, ხო და ეგენი კიდია ყველაფერი და ყველასაი ყველაზე მეტად ცდილობს რომ ანუ რაღაც წამალი რაღაც გააკეთოს, რაც ყველაზე მეტ ადამიანს ანუ 90%-იან რაღაც რომ დავფაროთ რა, ანუ 80%-იან რაღაც რა, ანუ რა შეიძლება მეტი და ანუ ეგ არის შემთხვევაში ეგეც არ არის, იმიტომ რომ ქალები ნახევარი არიან. ახო, აი ნუ ნახევარს ცდილობ, ნუ ნახევარს არ ცდილობენ, იმიტომ რომ მარტო თეთრები არიან. ნუ რაღაც პროცენტს ცდილობენ რა. ვისაც ისა აქვს როგორი healthcare ვისაც აქვს, ანუ ვინც რაც ღირს მაგაძე წამის გამოშვება, ნუ მარტო თეთრი ხალხი რა. ხო და არ და ყველაზე უცნაური მანდრაც იყო რა. კვლევებს ამ წამლების ტესტირებას როცა ცხოველებს დაატარებენ. 80% შემთხვევაში ცხოველების უკაცები არიან, მამრცხოველები არიან, და ცხოველებს. ანუ ძალიან უცნაური არ არის ეგ? ანუ არც რაღაც მიზეზი აქვს ალბათ. არა. ხო, ხვდები რა მიზეზი, ანუ შემთხვევა რომ როგორ არ გააჩინოს? არ ვიცი, კვლევის ის იყო. რაც მუტანტი ბავშვი არ გააჩინოს და აპოკალიფსი არ დაიწყოს. ეს კვლევა რომელიც მაგას აჩვენებს, რა. ეგ იყო რაღაცა 5000 სხვადასხვა სამეცნიერო სტატიის და 86 სხვადასხვა წამლის ანალიზი რა, clinical trial-ების. ანუ რენდომად შერჩეული მეტაანალიზი, ანუ რაც მეტაანალიზი არის 5000 სტატიის და მათ შორის ცხოველებზე რა. ხო, ძალიან ბევრი სტატია რენდომად აღებული და ანუ მიზეზი არ მგონია დიდი თქო. შეიძლება so I'm ღნელებში იყო ეგ რა, შეიძლება რაღაცა hamster და ეგ ცხოველები რაც არიან, მაგათი დედრების შენახვა უფრო რთულია. ხო, რაღაც ეგეთი წარმოვიდგინე მეც, ანუ რამე შენახვა უფრო, ან ბევრი ერთად რო ყავს მდედრები, ერთმანეთს უფრო აწოალებენ და მამრები ნაკლებადან. რაღაცა იქნება ყველანაირ და რა ახსნაცვლად იყოს, უბრალოდ არასწორია. და ანუ FDA-ს რაც შეუძლია გააკეთოს, ყველას სწორი იქნება, რომ ნებისმიერ ფარმაცევტულ კომპანიას, რომელსაც ავითარებს, მოთხოვოს, რომ მაგალითად გენდერული ან ასაკოვანი ჯგუფები იყოს უფრო შესაბამისი რეალური პოპულაციის რა. ხო. და მაგის მიხედვით ჩატანოს, რაც რო მეტი პოპულაციაა, რაც რო მეტი ისევ უფრო დიდი შანსი რომ წამო არ იმუშაოს, იმიტომ რომ უფრო მეტი ვარიეიშენი არის რა. ხო, შეიძლება ეგეც. უფრო რთული, ისეც ანუ მილიარდი დოლარი ღირს რო წამალი
დაწყებიდან რომ საბოლოო იმ გაყიდვის ეტაპამდე მიიყვა უნდა. ხა კი ეს დაემატა 2 მილიარდი იმის გამო რომ სხვა სხვა პოპულაციები ჭირდება და პლუს იქ ზანგი უნდა იყოს 1-1 აზიელი და ეგ ხო ხარცა რო ყავშდა ეგენი მოხალისეები არიან უბრალოდ. აი ეგენი მოხალისეები არიან, მაგრამ ხარჯი თვითონ რომ უფრო მეტი ადამიანის შემოყვანა უწევთ უფრო ну клеошис про мети чэптери იქნება ну ერთი წინადადებით მეტი ეწერება რაღაც არ ვიცი კი ხო და ანუ ეხლა ცუდგებიან ეგრე რა პრაგმატულად ცუდგებიან რა ქვის ხანით ხო და პრაგმატულიც არ არის თან FTA ხო არ არის FTA იდეაში ხო სახელმწიფო ორგანო არის ხო ჰო ანუ არ უნდა ეკიდოს ეგ რაღაც კომპანიას რამდენი ის დაუჯდება მითხოვდეს რაღაც მილიარდოლარიან კომპანიას მაგრამ და DA რა შო ინტერ ხო FTA და DA DA კრიმინალური პოლიცია არის ნარკოტიკა. აა, ოკეი. გასაგები. აი, რა ვიცი, მომენტ ისე ბოლსკენ ვარ და შეგვილია კვირის საუკეთესო ნაწილი მოუყვეთ. დაიწყებ. მე დავიწყო? როგორც კი. რა, მე ისევ რა, აუზერ დავდი ვარ მისწორდება, კარგია. მე გიქხმს რომ დადიხარ სხვა შორის პოდკასტში. არ მითხავს? როგორ არ დაიწყე, არ გითხავს. კი, წინა პოდკასტში ვთქვი. კი, წინა პოდკასტში ვთქვი, მაგრამ და ის რომ ანუ საუნაში შევდივარ ჯერ და მერ ცივ წყალში რო ხტები და ანუ ყველაზე გასართობი მომენტი არის ცურვაც ჯიმზე სიარული. ანუ ჯანსაღი ცხოვრება რა, ჯანსაღ ცხოვრებას მიიღებ, არ ვიცი, რა უნდა ვთქვა რა, ანუ Dead by Daylight-ს თამაშობ, ისე გეიმინგის მხრივ და მიწევს ნახულობთ რა, ესეთი ამბავია რა. ა ჩემი ყურის კარგი ნაწილი რაც იყო, გუშინ ჩემ მეგობრებთან ერთად ვიყავ. შენ არ ცნობ კონ. აა ჩემთან გამოვიდნენ და რაღაც გავერთეთ რა. ეგ არის. მიხო. მიხო სიშვილი, shout out-ი. Shout out-ი მიხო. რაღაც მოგცა. უი და სანამ დავამთავროდეთ ბატო, მე მინდა ვთქვა რომ ეს პოდკასტი, ეს სერია არ ეძღვნება ივან ნიკოლაძეს და მარიამ ჩალიკოს. ვაუ! მათ არ ეძღვნებათ ეს პოდკასტი. არ მჯერა პროსტა. როგორ? აი, ნახვამდის დიდება საქართველოს. მარუ თითქმის ყველა მოქალაქეს. მადლობა ნახვამდის, მადლობა რომ გვისმენთ, უსმინეთ ბავტას პოდკასტს, უსმინეთ ჯამთელ ცხოვრებას. ყველაფერი კარგად მომდარ. დიდება საქართველოს ნახვამდის.